გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით GDVS-ის შემდეგ ეპიზოდში და დღეს მნიშვნელოვანი დღეა GDVS-ის ისტორიაში, რადგან რისი გიორგი დანელია ვარ, მე თუ თქვენი მოთხოვნა არ გავითვალისწინე მაქსიმალურად, ის აქ არის და ჩვენი დღევანდელი სტუმარია ბატონი გია ჯაჯანიძე. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. ოღონდ ბატონობის გარეშე. ბატონობის გარეშე, აუცილებლად. არავითარი თქვენობით. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ისეთ საქმეს ვეჭიდებით ახლა მე და შე რომ აქ ოფიციალობა არ გამოგვადგება. თუმცა მინდა გითხრა რომ გამოცდილი ვარ, შენზე გამოცდილი ვარ. გავიგე, გამბავი. ეს ბევრჯერ გამიკეთებია ჩემ შოუში. ეს ჩემთვის ყოფილა უფრო გამოწვევა, მგონი თქვენის. ყველაფერი ვიცი, სად როგორ და აი. ჩაწყობას აზრი არა? არა, არის ორი ვარიანტი. ერთი რომ მოხუცი ვარ და თავს მოვიტყუებ და გაიმარჯვე შვილო, ბაბუა გენაცვალოს. მეორე ის რომ რას ქვია მე? ხო, თან კიდე მინდა გითხრა რომ დიდი სიამოვნებით მოვედი, იმიტომ რომ ვუყურებ თქვენს გადაცემას. საინტერესოა და ერთი რამე მინდა გითხრათ რომ მე სულ სწავლობ ახალგაზრდებიდან, იმიტომ რომ უფრო საღი აზრი, საღი გონება და ასე შემდეგ. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგი შოუ გვექნება დღეს. ეპიზოდი ეს პატარა. ნელ-ნელა გადავიდეთ, თან მე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცები მინდა კითხოთ, რაღაცები გაგიზიაროთ და მოვისმინოთ თქვენგანაც რაღაცა. ყველაფერი მკითხე. ავჩე ხოთ, სანამ გადავალთ შეტევაზე და მე ერთიანად უკვე ჩემს კითხვებსაც არ დავიშურე. პირველი ყველაზე ისეთია ჩემი აზრით მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე მოწინააღმდეგ რო გაიწწება, მე მარტივად მიდის უფრო რა, შენ რაღაცა მზადხა. მომემზადოთ. 1 2 3 უ ვერ ნახტება. დამა არის და მე ვარ მაღალი. შენ ხარ მაღალი, მაგრამ ქვემოთ ორიანი ავიღე. ორი ავიღე შემთხვევით. რატო აიღე ორი? შემთხვევით ესე წამოვიდა. შეგვიძლია თავიდან. არაფერს არიზავ თავიდან. ეს არის ჩესნი თამაში. ამიტომ და რატო მიგებდი ორიანს? ოს რატო ძირფასო და იმიტომ რომ გინდო და მოხარა მე ხო არ ვიცოდი რა იყო. ლაინის ფილმი თუ გაგ ნანახი 9:30 კვირა. არა. არა. რა ხდება? ამის შემდეგ აუცილებლად დახავ. ადექი. ოპა. ადექი. ლაინის ხო არ დავიფარო? არა. ირი დაიწიე. ვაიმე! ამის შემდეგ ცია ბიჭო. ამის შემდეგ ნახავ აი ამ შესანიშნავ კლასიკაა. აუცილებლად. კი მესენჯერი თამაშობს ძალიან მაგარად. წელსხვევი დარტყმას ნამდვილად დავრველოდი და იმედი მაქვს შემდეგი პირიქით იქნება. 1 2 3 დაბალი ვარ. მე მგონი ამ ეპიზოდში პირიქით შემომიტრიალა და ჩემი წოდები ლევან მოკითხვა. თქვენი და არ ვილაპარაკებ ბევრს. რა ხდება? ეხლა რომ მე ფილმს უყურებთ. რატო? არა, თავი დაწი. არა და სკელი ჩავიცი სპეციალურად ხალხო რომ რაღაცა გვიადა. ფილი ვერ ჩასით ცოტა ბჭო, აიმე. ვა, შურიზიება, შურიზიება მწადია. რა გეკონდა? ძალიან ცნობილი იყო თქვენს ერთ-ერთ შოუში, აი ლუცი. ხო. როწუწავდა ვიკაცა. რაღაცა იქ აგავთ ეს ყველაფერი დამოღამებული თუ არა? ვიცი რა არის? რო და რეპეტიცია გავს გავლი. არა, არა, რა არის იცი? მე ვარ საერთოდ იმერელი ვარ და მიყვარს სტრაბახი და თან პარალელურად ვარ ძალიან კრეატიული. ოკეი. აი რაღაცა ისი შიასხი გამოასხი გამო. არა. აი ესე მინდო და აბარა. აღა თან ნახე გეტყვი ერთ რამეს. მაყურებელი რო გიყურებს ახლა არაფერი შენს თავს არ მომხტარა. ხო, არაფერი. ვიზუალურად შრალი ვარ. შრალი გადასარებად ვერავი ვერ მიხვდება რა ხდება. მე ნამდვილად შემეცოდებით ესე პირდაპირ გასაწუწათ ისე შევარჯიშე. შეგიძლიათ მე მზად ვარ. 1 2 3. ვაა, ბიჭო, სამი კვანეთ აქედან რა ხდება? რა შვები ახლა გრაფინი? თქვენ უკვე გრაფინზე მიხვედით და ამიტომ პირველ ეპიზოდში ნუ ეხლა მოდი ვიქნები ძალიან ისეთი არაკ ჩვეულებრივად. რატო? ვაა!
კარგია, ახლა მომიხოდე შემდეგს ვიდეო მოეჭოველი. სანამ შემდეგზე გადავალთ, მინდა ესეთ რამე გითხოთ, რა ხსმენიათ ქართულ YouTube-ზე და თუ იცით ის რომ მაგალითად ქართულ YouTube-ის trending top-ში, trending-ი სადაც ტრენდულ ვიდეოებს აჩვენებს საქართველოს მასშტაბით ძალიან ხშირად ხართ ხოლმე. კი. იმიტომაც ალბათ მოგიწვიათ ჩვენმა მაყურებელმა. მე შემიძლია გიწინასწარმეტყველოთ. ეგ უფრო საინტერესო. უფრო საინტერესო იმიტომ არის რომ ყოველთვის მართლდება ხოლმე რასაც მე ვამბობ. კიდე გეუბნებით, არ მართლა არ მოვიდოდი, იმიტომ რომ არ ამაქვს ნერვები დრო და თავი. მე ვიცი რომ თქვენ გახდებით ძალიან პოპულარულები, ძალიან მაგრები. და აი იმ დროს როცა უკვე კარგად ფეხად გმულები ხართ, მე შემოგიერთით და მე მინდა წარმატება გისურვოთ. ძალიან დიდი მადლობა. ასე რომ მე ვარ დარწმუნებული რომ თქვენ ყველაფერი კარგად გექნებათ. ძალიან დიდი მადლობა. ამ სიტყვების მერე არ უნდა გაგწუწოთ წესით, მაგრამ იმედია მაინც გამიმართოს. არა, მე უკვე თანახმა ვარ, მე უკვე სულ მე მინდა განვიცადო ის რასაც თქვენ განიცდით. უკვე ინდონეზია არის რომ მოუნდა. 1 2 3 წავედი ძმაო მე აქიდან დღევანდელ ეპიზოდს გავაგრძელებ მომავალში. თუ გიყვინთავია ბავშვობაში რამდენი წუთი ძლებ წყალში? ბავშვობის დიდი ხანი წუთი ნახევარი წუთამდეც გაჭირებაში ავძლებ. ეხლა შეკრავ სუნთქვას და მე გასხავ ცხვირში წყალს. პრობლემა არ არის. აქ ჩასხმას და აქ ჩასხმას ალბათ დაჯობებს. გადა უნდა ამოდრია ლე. აბარა! ვაი იმე. აი ესე. ბოჭა ეხლა შემასხი უკარტო დამასხი რამგე ამების გამოსვლებაც მივიღე მაგრამ ბონუსიც მოიპოვე ამიტომ უარს არ ვიტყვი ამ შეთავაზებას და გავწუწავ აი არ მეკონა შეხედე კარგი არავიშავს მოკლედ შევავსეთ უბრალოდ ეხა ისეთი განსხვავება რომ აი ეს არის ლამის ყინულიანი ცივი წყალი და ბოლოს იმედი მაქვს მე მომიწევს 1 2 3 ესე რომ იყოს არა? აბა თვით ფრინდარი. მე მგონი ძლიერად მისრულებენ მეგობრები. აწი ხელი. დათბილულ ჰუდში. ხელი აწი კარგა. ხელი სათანი. აუ. აკეთ ისე უშრალი ვჩანო არ ხალბათ. კიდევ ერთხელ დავრწმუნდი რომ სინდისი მაქვს და ძარღვიათ მაგ გაწყვეტილი. ისე ცხვენია. მე კიდე იმაში დავრწმუნდი რომ მართლა წინასწარმეტყველების ნიჭი გაქვს თუ რაღაც ასეთი არ ვიცი. დიდი, გადმოდი. 2 3. ვახ, ბიჭო, ჩაწყობილი ამეთი. ვიძახი. როდის იბადე ბოლოს? დილით. გამოჩდი? ვუ! გოლი ხოლმე დამიწყო. ხვალ რომ გავაგრძელოთ ეპიზოდი? არა, ხვალ არა, მაგრამ არ გაცივდე. არა, არ გავცივდები. რომს გავცივდე? ადამიანება ღირსი ხარ. ღირსი ვიქნები ჩვენს სახლში ეს რომ მომივიდა. წარმოიდგინე, ეხლა ამას აუცილებლად უყურებენ ეხლა ჩემი თავარ შვილიშვილები. აჰა. და აქამდე რა ბაბუა მოიგო. ეხლა ვიდი ჩქარა ჩავდი. ხო, იმედი მაქვს ესეც შოს აღარ დაგინახავდი. დი. აგაცთინე. სულ, ცოტა დაგჭათ. აი, ცოტა თუ დაგჭა და აი ეგ. მითხარით, რომ ამ მასწავლეთ, რამე როგორ რაღაც ჩავიფიქრო, რომ რა ხდება, რამე გამიზიდე. არა, ნახე, არაფერი ჩაფიქრება არ გინდა. აი ეს ბედი მიანდე ღმერთს. მე უკვე იმაზე ფიქრობ, როგორ უნდა გაგწუწოთ. 1 2 3 აი შერო ფიქრობ იმაზე როგორ უნდა გავწუწო? ამ დროს მე უკვე მოფიქრებული ვარ. მო მო ისე მივეჭვი რომ მინდა რომ თავში ჩაგარტყა. აღარ მყოფდი. კამერებია ჩართული მაინც. აღარ მყოფდი, აღარ მყოფდი. კარგი, აი ესე. კაჭორდე მივიდე ერთი კაცი ხო შეიძლება და ეს ცივი იქნება ბედის ირონია თუ ეხლა მე ეს შემხვდა მე იცი რას ვიზავდი მე თუ ეხლა წავაგე მეტყვი რომ მომავალი წინა მაქო შენ წამსვლელი ხარ მე დამრჩენი ვარო აჰ და მოდი დამასხიო და თუ არ აჰ ოკეი
მაინც მე ვარ გაჩალეჩებული რა. სანამ ბოლოს ავიღებთ კარტებს, იმიტომ რომ ბოლო გადაგვჭა და ყველაზე ყინულიანი, ერთი ძალიან სერიოზული კითხვა მაქვს თქვენთან. ხო. და ძალიან დიდი ხანია მაინტერესებს. რა ბედი ეწია კოკროჭინას? კოკროჭინა ცხოვრობს სამეგრელოში. Ну, შაურმაში არ გვაკნაჭამ. არა. სამეგრელოში ცხოვრობს, იქ არიან ძალიან ბევრი ოჯახი, მრავალშვილიანი ოჯახია, გიჟდებიან ბავშვები. ასევე და არიან, ხო, თამაშობენ. და ყავთ 4 ავჩარკა და ამ 4-მა ავჩარკამ ტყიდან მოიყვანა მგლის პატარა ლეკვი. და ეხლა მგელი არის დიდი, მგელი, კოკროჭინა და 4 ავჩარკა. მე გო არიცი როგორ თამაშობ. ამაზე უკეთეს ზღაპარს კაი ხანი ვერ მოიწვი, თქო რეალურს. 1 2 3 Yes! ეხლა მე რა უნდა მომივიდეს რომ გავიმარჯო? კაროლი? კაროლი. ტუზი. ტუზი. ოჰო. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ყურებისთვის. ძალიან მიხარია რომ ეს ეპიზოდი შედგა. ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა. მე გამთხილები, მოულოდნელად არ შემარს. გამთხილებდი. მე გამთხილებდი უნდა გაწამო ეს ფილმი ნახე. კარგი, რაც კიდე ისფიქედი. დიდი ხანია გიყურებთ ამ მთელი ეპიზოდია, მას ხამთ წყალს და თქვენ ძალიან მშრალით მებით სახით ეს მშვიდად ველაპარაკები. ამიტომ მინდა რომ ეს ყველაფერი გამოვასწორო. აი ეს მინდა და მეგობრებო. აი ხო ხედავთ, ჯერ წარე ჭამე კლავთ გვილი რობელი. უფრო გემრიელია. ხო, სულ არ მეცინება, მაგრამ ცხოვრება ეს არის. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩემთან. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ კიდე ხშირად მოხვდებით YouTube შოუებში ჩემთანაც განსაკუთრებით და რა ვიცი, დასაფასებელია თქვენი მხრიდან და იმედი მაქვს რომ თუ კოკროჭინას მოსანახულებლად წახვალთ ოდესმე, ჩვენს გაგვიყოლებთ და იქაც გადავიღებთ ვიდეოს. თხები მყავს კიდე. თქვენ ოღონდ თქვით. თქვენ ოღონდ თქვით და სასწაულები. გინდათ თუ გინდათ ერთხელ გამომყევით გასულითი გადაცემა რომ მექნება და ნახეთ როგორ გქმნი წარმოიდგინეთ, აი შედარება არ არის იმ ხელა რე გეგონება ახლა ისე კარგად ავარ თუ ესე ხო ესე სალაპარაკო შედარება არ არის იმ შოუებთან რა რეიტინგსაც მევდებ, როგორ იქნება ეს პროდუქტი. ძალიან საინტერესო იქნება, მაინტერესებს ასევე მაყურებლების აზრი, თუ იქნება თქვენთვის ეს ყველაფერი საინტერესო, დაწერეთ კომენტარებში აუცილებლად და აგერ ბატონო გია მზად არის რომ წაგვიყვანოს, ჩვენ მზად ავართ რომ გადავიღოთ და იმედი მაქვს რომ შედგება ეს ამბავიც. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარ. დროები. და მოვიცვალოთ სასწრაფოდ. არა, მაგრა გადაჭით.